ქალები რაღაც გაძარიელნი. კილოგრამამდე ჰეროინი. ამის შემდეგ უკვე ეს რასელა მამედოვა კვლავ მონაწილეობას უწევდა ორგანიზებული ჯგუფის წევრებს თუ სად უნდა მომხდარიყო საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ამ ნარკოტიკული საშუალების გაზარდება. ფიროსმანი. სწორედ ჰეროინს აზარდებდა მამედ დანელია. ეს პოლიციის თანამშრომლებმა, კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა დააკავეს ეს გასაზრდელი მანქანა. რასელა მამედოვას მიუღებელი გამოყოფება რუსეთის ფედერაციაში. ოპერატიული ინფორმაციით და საგანმანათლებლო მოქმედებებით დარწმუნდა, რომ მისი მეუღლე უშუალოდ კოორდინაციას უწევდა თუ სად და ვიზე უნდა გასაღებულიყო აღნიშნული ნარკოტიკული ნივთიერება და შემდგომ აქედან შემოსული ფულადი თანხა საბანკო გადარიცხვებით იგზავნებოდა რუსეთის ფედერაციაში მისი მეუღლის სახელზე და გვარზე. აღნიშნული თვითრები მერე არ შევიუციათო ადგილები ამ ჩინელებისთვის ხო და მაღაზიები ამ გაურემონტებიათო და ჩინელებსო და არც ერთი არავინ არ შესულა და დაუტოვებიათ მერე ეს გარემონტებულები და წამოსულანი. ასევე მიმდინარეობს საგამოძიებო არა ჩვენთან ჩვენთან ქართველებს ოღონდ ცოტა იაფად იყოს და თუ გინდა. პირადადი პატიმრობის შეფასების შესახებ სასამართლო საქალაქო სასამართლოში ერთ საათში დაიწყება. ბატონო, პირდაპირ ეთერში ნატა მახვილაძე საუბრობდა ქართულ-აფხაზური კონფლიქტის ზონაში რუსი სამხედრო მაღალჩინოსნები ნარკოტიკების გაყიდვის ბრალდებით რუსეთის სამხედრო პროკურატურამ დააკავა. აფხაზეთში სერგეი ჩამბას მოადგილე ზურაბ ჟარკოვის აყვანის პაქტს ადასტურებს ქართული მხარე. 33.